წლის გოგონას განზრახლელობის საქმეზე, ქორწინების იძულების და დანაშაულის შეუტყობინებლობის ფაქტებზე მოკლულის დედას და ბიძას ბრალდება წარედგინათ. ანა ბერძენიშვილი გვერდება სასამართლოს თომის შესახებ მეტი ინფორმაციით. 14 წლის გოგონას მკვლელობის საქმეზე სასამართლო პროცესი რუსთავის საქალაქო სასამართლოში რამდენიმე წუთში დაიწყება. აქ უკვე მოიყვანეს მოკლული გოგონას ბიძა და ველოდებით გოგონას დედას. მათმა უფლებმა დამცველებმა პროცესის დაწყების წინ კომენტარი არ გააკეთეს, რაც შეეხება პროკურატურის პოზიციას. ისინი ორივე მათგანის აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობას ითხოვენ. რაც შეეხება პროკურატურის განცხადებას, რომელიც დღეს გამოქვეყნდა, ვკითხულობთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ გოგონას შეზღუდული ჰქონდა გადაადგილება, მან მოახერხა გაქცევა და უცხო პირის ტელეფონის ნომრით დაუკავშირდა დედას, თუმცა დედამ და ბიძამ მიიღეს გადაწყვეტილება და გოგონა გამტაცებლის ოჯახში დააბრუნეს. Правдебис хварат радганс ყველა ფაქტს დამტკიცებულებას იმ არგუმენტებს, თუ რატომ უნდა იყოს დედა პატიმარი, რადგან დედა იყო ფაქტიურად დანაშაულის ორგანიზატორი, ასე ვთქვათ, მისი გეგმის საფუძველზე მოხდა გოგონას თანაცხოვრება იმ მამაკასთან, რომელიც ამ თანაცხოვრების სული მას არ ქონია. შესაბამისად მიგვაჩნია, რომ სწორედ დედა არის პირველ რიგში ის პირი, რომელსაც უშუალოდ წვლილი მიუძღვის უკვე შემდეგ გოგონას გარდაცვალებაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული გამოძიები დადგინდა, რომ 2023 წლის ზაფხულში არასრულწლოვანს ქორწინების იძულების მიზნით გამტაცებელმა უკანონოდ აღუკვეთა თავისუფლება და საგარეჯოს რაიონის სოფელ ლამაბალოში მიიყვანა, სადაც დაძრაებულ შეზღუდული ჰქონდა თავისუფალი გადაადგილების უფლება. მიუხედავად იმისა, რომ არასრულწლოვნის დედისათვის და ბიძისათვის ცნობილი გახდა 14 წლის გოგონას მიმართ ჩადენილი მძიმე კატეგორიის დანაშაულის შესახებ, მათ მიაჩნდათ, რომ არასრულწლოვანს არ ჰქონდა თავისუფალი ნების გამოვლენის და არჩევანის გაკეთების უფლება. აღნიშნული არ შეატყობინეს სამართალდამცავ ორგანოებს და ბავშვს გამტაცებელთან თანაცხოვრება აიძულეს. პროკურატურის ინფორმაციით არ არის გამორიცხული, რომ აღნიშნულ საქმესთან დაკავშირებით ბრალდებულთა წრე გაიზარდოს. მანამდე გეტყვით იმას, რომ დაკავებულია სავარაუდო გამტაცებელი, რომელსაც 16-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. მადლობა ანა ბერძენიშვილს.